მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძე ვარ. 24 მარტს მსოფლიო ტუბერკულოზთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს წლევანდელი წლის, ასე თქვა, დღის თემა და სლოგანი გახლავთ: მეტი ინვესტიცია ტუბერკულოზის დასამარცხებლად და სიცოცხლის გადასარჩენად. რა თქმა უნდა, ჩვენ უერთდებით ამ სლოგანს, კიდევ ერთხელ შევეცდებით, რომ მოსახლეობას და ჩვენს მსმენელს მივაწოდოთ ინფორმაცია ტუბერკულოზის შესახებ, ზოგადად რა არის, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, გამოკვლევა, რა უნდა მოვიმოქმედოთ პრევენციის მიზნით. გარდა ამისა, ასევე ვისაუბრებთ ახალ ციხის მუნიციპალიტეტში არსებულ დადასტურებულ შემთხვევებზე, თუ რამდენი შემთხვევაა გამოვლენილი და როგორია ბოლო წლების სტატისტიკა, მზარდია თუ კლებადი. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის ამბულატორიული დიაგნოსტიკური განყოფილების ხელმძღვანელი, ფთიზიატრი და თერაპევტი ნინო მანველიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ დღეს საუბრობთ ტუბერკულოზის შესახებ და თავდაპირველად რომ გვითხრათ, რა არის ტუბერკულოზი და როგორ ესაუბრეთ ამის შესახებ. პირველში მოგესალმებით, მივესალმებით ძალიან მაყურებელს, ნამდვილად გეთანხმებით. 24 მარტს არის ტუბერკულოზის ბრძოლის მსოფლიო დღე. რა თქმა უნდა, არის ჩვენი სლოგანი ექიმების, რომ მოქმედების დროა, დროა დავამარცხოთ ტუბერკულოზი და გადავარჩინოთ მეტი სიცოცხლე. რა შეეხება ტუბერკულოზს, ტუბერკულოზი არის ინფექციური დაავადება, რომელიც ჰაერით გადადის და სწორედ ეს ტუბერკულოზური, ანუ მიკობაქტერია, ანუ რომელიც იწვევს ტუბერკულოზურ დაავადებას, ხვდება ფილტვის ქსოვილში, ალვეოლაში და ხდება მოკლედ ამ პრინციპით ადამიანის ინფიცირებაც და დაავადებაც. აქვე მინდა გამოვყო ორი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ანუ ესე იგი ტუბერკულოზი, როდესაც ხდება ანუ ადამიანის ორგანიზმში, გამოყოფენ ტუბერკულოზის განვითარების ორ სტადიებს. ეს არის ინფიცირების სტადია და არის დაავადების სტადია. ინფიცირების შემთხვევაში სწორედ ანუ შესუნთქული ჰაერით, ანუ როცა გაივლის ამ ფილტვის სავალგზე და მოხვდება ალვეოლაში ტუბერკულოზის მიკობაქტერიები, ანუ იქ ხვდება, ანუ თუ ხვდება უფრო სწორად ძლიერი იმუნიტეტი, გამომუშავდება, ასე რომ ვთქვათ, ანტისხეულები, შემოიგარსება ეს ბაქტერია, ითრგუნება და სწორედ ძლიერი იმუნიტეტის შემთხვევაში უკვე აღარ ვითარდება, ანუ დაავადება. ეს არის ინფიცირების სტადია. თუმცა ხშირ შემთხვევაშიც, არა, დაახლოებით 10% შესაძლებელია, რომ სწორედ ინფიცირების შემთხვევაშიც განვითარდეს, ინფიცირების შემთხვევაშიც განვითარდეს დაავადება, ან კიდევ გარკვეული წლების განმავლობაში, როცა უკვე წლების შემდგომ უფრო სწორედ ხდება ადამიანის, ასე ვთქვათ, იმუნიტეტის დაქვეითება, მაგ პერიოდში, ანუ ასე ვთქვათ, განვითარდეს ეს ტუბერკულოზი, ანუ ის ჩხილიად გააქტიურდეს და განვითარდეს იმ ბაქტერიის შემდგომ, ანუ ტუბერკულოზური დაავადება. აქვე ვიტყვი, რომ ძირითადად ეს დაავადება ვითარდება მამაკაცებში, ვიდრე ქალბატონებში და ასე უფრო დაბალი სოციალური და ეკონომიკური ფენებში უფრო, ესე ვთქვათ, მეტია, ანუ დიახაშ. აი, სიმპტომები რა არის, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, როგორ ვლინდება თავდაპირველად? კი ბატონო, ტუბერკულოზის ზოგადი სიმპტომებია: ზოგადი საერთო სისუსტე, წონაში კლება, უმადობა, ხველა, სუფებრილიტეტი, ან ცხელება, განსაკუთრებით დღის მეორე ნახევარში და ანუ ჰაერის უკმარისობა. თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ შესაძლებელია გამოხატული იყოს ანუ ხველით, ანუ ნახველი პროდუქტიული შეიძლება იყოს და ან შეიძლება ანტუბერკულოზის არაპროდუქტიულიც იყოს ეს ნახველი. თუმცა ანუ არის სისხლიანი ნახველი ხოლმე, ტკივილი გონკერჩი და ფილტვები და სისხლისდანაც შეიძლება გამითარდეს. ეს რა თქმა უნდა უფრო შორსწასულ შემთხვევებში, როცა არანამკურნალებია პაციენტი. თავდაპირველად ანუ უფრო ხველით სისუსტე, ხველა, კი. ეს სიმპტომები ზოგადია რეალურად, შეიძლება ნებისმიერი ზედა სასუნთქი გზების და ქვედა სასუნთქი გზების ინფექციებსაც ახასიათებდეს, მაგრამ უკვე როცა ფაქტიურად ორ კვირაზე მეტხანს გრძელდება ეს ჩივილები და უკვე ყურად საღებია, აუცილებლად უნდა ჩაუტარდეს პაციენტს ანუ ფტიზიატრის კონსულტაცია. შეიძლება არაქცევა ხოლმე ყურადღებას, რადგან ზოგადი სიმპტომებია და ამიტომ აი როგორ ხდება დიაგნოსტიკა და კვლევა? ამაზე რომ გვესაუბროთ.
კი ბატონო, დიაგნოსტიკას რაც შეეხება, ხდება ნახვალი ჩაბარება, რა თქმა უნდა ჩვენ პაციენტს ვაწვდით ინფორმაციას როგორი სახით, აუცილებლად უნდა იყოს დილის ნახვალი. Да, ძალიან დიდი კომფორტია ჩემთვის პირადად და ანუ ყველა ექიმისთვის, რომ ნახვალის გაგზავნის შემდგომ სპეციალიზებულ ლაბორატორიაში რომ ვაგზავნით, ჯინ ექსპერტით მოგდის დაახლოებით რამდენიმე საათში უკვე პასუხი. თუ პაციენტი უკვე MGB დადებითია, ანუ და პასუხი MGB დადებითი მოგდის, უკვე რა თქმა უნდა მე მიკროსკოპიაზეც იგზავნება ესეთ შემთხვევაში და უფრო ღრმა კვლევებს ვაკეთებთ. გარდა ამისა, ნახვალის ჩაბარების პერიოდში, ანუ ჩვენ პაციენტს როცა ვიბარებთ, სისხლის საერთო ანალიზს, სხვადასხვა ლაბორატორიულ და კლინიკურ კვლევებს ვაკეთებთ, ფილტვების რენტგენოგრაფიას ვაკეთებთ და ანუ ნახულობთ, არის თუ არა რამე კლინიკა ანუ გამოხატული და ნუ რა თქმა უნდა ანამნეზური მონაცემებსაც კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი, შემდგომ ხომ კონალობაზე კი ვისაუბრებთ, მაგრამ აი ხომ მინდა გკითხოთ, ეს ჩაბარება პირდაპირ თქვათ, მე თქვათ ეჭვი მაქვს და მოვიდე და ესე ხდება, თუ როგორ უნდა გავიაროთ აი პროცედურად რომ აქვს და არის ფასია, ანუ ეს მომსახურება როგორი არის? ნუ ამაზე შეიძლება ვისაუბროთ მე, რა თქმა უნდა ჩაშლეთ, მაგრამ აი კონკრეტულად ეს ანალიზის აღებაზე რომ გითხრათ, როგორ უფასოა ეს კვლევები? პაციენტი აბსოლუტურად არაფერს არ იხდის. Да, რაც შეეხება კვლევებს, როგორ უნდა მოახციოთ ანუ ჩვენ კაბინეტამდე, ანუ ოჯახის რეკომენდაციით, ან პირდაპირ შეგიძლიათ მიმართოთ ფტიზიატრის და თქვენი, ასე ვთქვათ, ანამნეზი სრულად მოუყოთ, რატომ მიიტანეთ ეჭვი, რა თქვენ გაქვთ ტუბერკულოზი და უკვე ექიმი ფტიზიატრი გადაწყვიტავს, ანუ საჭიროთ თუ არა თქვენ რა იმე კვლევას და შესაბამისად უკვე მე იყოს პაციენტს. კი ბატონო, თქვენ აღნიშნეთ თავში, რომ რისკ ჯგუფებზე მინდა ვისაუბროთ. მამაკაცებში უფრო ვრინდება, ანუ მამაკაცები ითვლებიან რისკ ჯგუფებად, თუ კიდევ არის კიდე ვიზა შეგვიძლია რა ვინ შედიან რისკ ჯგუფებში? აი მოკლედ რომ ვთქვათ, ანუ კი ბატონო, რა რისკ ჯგუფებში ანუ შედიან ძირითადად აივდაშიცით დაინფიცირებული დაავადებული ადამიანები, ნარკოტიკების და ალკოჰოლის მომხმარებლები, თამბაქოს მომხმარებელი, დიაბეტით დაავადებულები, კუჭისა და 12 გოჯანაწლავის ყლით დაავადებულები, წარსულში ნამკურნალობი ტუბერკულოზით დაავადებულები და ასევე ფსიქიკური პრობლემების პირები და უფრო დაბა, როგორც გითხარით, დაბალი სოციალური ფენის ადამიანები და აი მოწყვეტ ჯგუფებში, ანუ სადაც შეიძლება ინფიცირებული ადამიანი მოხვდეს, აი და არ ნიავდებოდეს ანუ ოთახი, ანუ ისეთ შემთხვევაში კიდე შეიძლება ესეთ პაციენტების ანუ დაინფიცირება. ან სადაც იმუნოსუპრესია ძირითადად დაბალი იმუნიტეტის მქონე ადამიანებში. გასაგებია. კურნალობის გზებზე რო ვისაუბროთ, როგორ ხდება, ცოტა ვთქვათ, უკვე გავიგებთ, რომ გვაქვს ვთქვათ ტუბერკულოზი, აი რა პროცედურები არის უკვე კურნალობის თვალსაზრისით? როდესაც უკვე დგინდება დიაგნოზი, დაავადების შემთხვევაში კურნალობის ორი ფაზა არის, არის ინტენსიური და გაგრძელების ფაზა. რა თქმა უნდა, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ანუ როგორი სახის ტუბერკულოზი იქნება, სესიტიური, რეზიდენტული, მონორეზიდენტული, ნუ სხვადასხვა ტიპია. და იმის შესაბამისად, როდესაც უკვე სქემით ჩვენი გაიდლაინებით ინიშნება ანუ კურნალობა, მედიკამენტები, არის ესე იგი ორი ფაზა, ინტენსიური და გაგრძელების. ინტენსიური ფაზა ძირითადად გრძელდება 2-3 თვე, ხოლო გაგრძელების ფაზა არის 6-9 თვე. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პაციენტმა მკურნალობის დანიშნულების შესაბამისად თანმიმდევრულად უწყვეტად ჩაიტაროს მკურნალობა და როდესაც ხდება სწორედ ტუბსაწინააღმდეგო მედიკამენტის არარეგულარულად და დროზე ადრე შეწყვეტა, სწორედ ესეთ შემთხვევაში ხოლმე ვითარდება რეზიდენტული ტუბერკულოზი, რომელიც აი ეს რეზიდენტული არის დაავადების მედიკამენტისადმი გამძლეობის ფორმა, რომელსაც აი მერე შემდგომ უკვე ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება, რომ მკურნალოთ სწორედ ამ რეზიდენტულ ტუბერკულოზს. ეს შეწყვეტებაც თავიანთი ინიციატივით გასაზრული ვადები აქვს ხომ ამ პერიოდს, სამკურნალო პერიოდი? კი, როგორც გითხარით, ანუ ინტენსიური ფაზა 2-3 თვეს მოიცავს, გაგრძელების ფაზა 6-9 თვეს. გააჩნია როგორი ტიპის ტუბერკულოზია. ანუ ძირითადად მედიკამენტურად მიმდინარეობს, მედიკამენტებით მიმდინარეობს და თუ შეიძლება აქვე ვიტყვი, ეს მოსახლეობისთვის უფრო ნაკლებ ინფორმაციულია და არც იცის შეიძლება და შეიძლება ბევრმა ადამიანმა დასოს ეს კითხვა, რომ აი რამდენიმე წუთის მე ვთქვი, რომ არის ინფიცირების და დაავადების ანუ სტადიები, ზუსტად აი ინფიცირების სტადიაში, როცა ოჯახის წევრს დაუდასტურდა სიტყვაზე ვთქვათ რა, აი მაგალითი ტუბერკულოზი,
და მას აქვს ოჯახის წევრებთან ურთიერთობა და არის ის ბაქტერია გამომყოფი MGP დადებითი. ამ შემთხვევაში რეალურად ეს ყველა მისი ოჯახის წევრი, ანუ ბავშვიც კი არის უკვე ინფიცირებული. Და ესეთი ადამიანებისთვის გვაქვს ჩვენ ლატენტური მკურნალობა. Да разнишнос ла профилактикур курналобас нишнавс. Сцоред ам адамიანებს ჩვენ ვიკვლევთ როგორც კონტაქტებს. Амთან სწორედ კეთდება მანტუს სინჯი ასევე და სხვადასხვა ლაბორატორიული კვლევები. Თუ არ დაგვიდასტურდა ჩვენ ამ რომელიმე ადამიანთან აქტიური туберкулоზი, უკვე გადავდივართ ლატენტურ курналобазе, რომელიც 12 კვირა მიმდინარეობს. Да ანუ აქტიურად გარანტირებული ადამიანი, რომ მას მომავალში თუ რაიმე ისეთი დაავადება, ქრონიკული პრობლემა წამოვიდა იმუნიტეტის დაქვეითების შედეგად, მოკლედ არ დაემართება ეს აქტიური ანუ გადამოწევა აღარ საჭიროებს თუ აი რა პერიოდში საჭიროებს პრინციპში ამ შემთხვევაში. კი ბატონო, აი პრევენციის მიზნით ალბათ ეს ყველა საინტერესებს, რადგან მაინც ახლა მოსახლეობაში არის შიში, რადგან არის გადამდები აი წვეთოვანი გზით და პრევენციის მიზნით აი რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ თავიდანაც თუ არსებობს რა თქმა უნდა პრევენციის მიზნით სამშობიაროშივე დადგენილია და ანუ დანერგილია უფრო სწორად BCG ვაქცინაცია. ცოტა ხნის წინ აღნიშნა კიდევ მანტუსინჯზე, შეუძლია 6 თვეში ერთხელ ანუ გაიკეთონ ადამიანებმა ანუ მანტუსინჯი, ესაც ანუ ფაქტიურად პრევენციაში შედის, რომ გაიგონ აქვს თუ არა აქტიური туберкулоზი, განსაკუთრებით თუ რაიმე შეეჭვიეპარებათ. Да, როგორც თქვი, აი მოწყვლადი ჯგუფებში განსაკუთრებით მაქსიმალურად მოერიდონ იმუნოსუპრესიული ადამიანები, თუნდაც აი გარემოცვა, სადაც უფრო ნაკლებ ხდება, ანუ განიავება, ანუ ოთახის ან ნებისმიერი ანუ გარემოსი. აი ვაქცინაციაზე რომ გითხრათ, ეს BCG ეს სრულად იცავს, სრულად არის, ხო, სრულად ხდება. და კიდევ აქვე ჩაგეკითხებით გაკეთებაზე. სინჯის გააღებაზე, ანუ რეკომენდირებული რამდენ ხანში არ თქვა ერთხელ გავიკეთეს, შეიძლება ვიღაცა მივიდეს და ან ეჭვი შეიტანოს და ისევ ერთ კვირაში მივიდეს, ან აი რამდენ ხანში ექვსკეთეში ერთხელ კეთდება. კი ბატონო, რომ თუმცა შეიძლება იყოს სრუდადებითიც, ეს ძალიან იშვიათ შემთხვევაშია, მაგრამ თუ იყო ესეთი შემთხვევაც, რომ იყო სრუდადებითი მანტუსკანის სინჯი, მაგ შემთხვევაში უკვე ცოტა ღრმა კვლევებს ვაკეთებთ, რომ ანუ ზუსტად პაციენტს დიფერენცირება გავაკეთოთ, ანუ დაავადების არის თუ არა ნამდვილად ის დაინფიცირება. კებია. კურნალობაზე საუბრობდით, წეღანდა რომ გითხათ, ანუ კურნალობის შემდეგ ყველაზე დასრულდება ეს პროცესი, როგორ ნამოვიქცეთ, ასე ვასრულებთ მედიკამენტურს და დამთავრდა თუ არის კიდევ სხვა რაც უნდა გაითვალისწინოს პაციენტმა? რეალურად ეტაპობრივად ჩვენ კურნალობის პერიოდში პაციენტებს ვიკვლევთ და თუ იქ ჩვენ კულტურაშიც და ან მოგდის თვეების მიხედვით არის რა, სხვადასხვა თვეზე ვიკვლევთ ანუ ნახველს, თუ მოდის უარყოფითი უკვე MGB, რეალურად ესეთი პაციენტი უკვე განკურნებულად ითვლება. თუმცა ყოველ 2 წლის განმავლობაში ესეთ პაციენტებზე ვაწესებთ ჩვენ მონიტორინგს და ყოველ 6 თვეში ერთხელ ყველა პაციენტს ვიკვლევთ და ანუ ვააგროვებთ ანამნეზურ მონაცემებს, რაიმე ჩივილი ხომ არ გამოჩნდა, ვაკეთებთ სისხლის საერთო ანალიზს და ფილტვების რენტგენოგრაფიას. გასაგებია. და მინდა გითხოთ, ანუ პროგრამები თუ არსებობს, რადგან ეხლა ეს მედიკამენტურია, ეს ფასიანია თუ არა და რაიმე ტიპის პროგრამა თუ არსებობს კონკრეტულად თქვენთანაც, როგორ ხდება ამაზე რომ გვესაუბროთ? დიახ. ახალციხის რეფერალ ჰოსპიტალში ნამდვილად გვაქვს ტუბ კაბინეტი, სადაც არის სახელმწიფო პროგრამა. პაციენტებს როგორც უკვე აღნიშნე, ყველა კვლევა უკეთდება აბსოლუტურად უფასოდ და შესაბამისად მედიკამენტებიც გაიცემა უფასოდ. ასე რომ გადასარევი პროგრამაა და თუ ვისმეს რაიმე შეეჭვიეპარება, რომ არ ან ინფიცირებული ან კონტაქტი ჰქონდა დაავადებულ ადამიანთან, დიდი სიამოვნებით გამოვიკვლევთ და ვიზრუნებთ მათ ჯანმრთელობას. შეიძლება იქ თავს იკავებენ ხოლმე ფინანსების, სწორედ ფინანსების არ ქონის გამო, რომ კვლევები ჩაიტარონ თუნდაც. არა, ეგ და აქვს სხვადასხვა სტიგმა, ანუ ადამიანებს რომ არ მოვიდნენ, იმიტომ რომ შეიძლება გვიცნოთ, ანუ რა მოგეხსენებათ პატარა კოლოკია და სტერეოტიპები ესეთი არსებობს და მერე მიდიან ან სხვა რაიონებში, ან საერთოდ არ მკურნალობენ და მალავენ. და გაუარესებულ მდგომარეობაში როცა უკვე გვიბრუნდებიან სამწუხაროდ, ესეთ პაციენტები შეიძლება რომ მე ლეტარ უთოთ დამთავრდეს.
გასაგებია. რადგან კონკრეტოდ ახლა ციხეზე ვსაუბრობთ, რომ გითხრათ, ახლა ციხის მუნიციპალიტეტში გექნებათ ალბათ ბაზა, რამდენი პაციენტი გყავთ ახლა რეგისტრირებული და ბოლო წლების სტატისტიკას რომ შევადაროთ, იკლო თუ იმატო იმატა დინამიკა როგორი არის სამ შემთხვევაში. ასათხობრივი ზღვარი თუ შეგვიძლია გამოვკვეთოთ აი ჩვენთან ბავშვები ამკურნალობენ ჩვენთან ამკურნალობენ 18 წლის და ზემოთ ანუ ასაკის კი დასრულები და დღეს მდგომარეობით მყავს 4 პაციენტი ვინც მკურნალობს საკმაოდ ასე ვთქვათ მობილიზებული პაციენტები არიან ძალიან სტაბილურად მოდიან უნდათ რომ განიკურნონ ყველა მათ ოჯახის წევრებსაც ჩაუტარეთ შესაბამისი სკრინინგი და ანუ ასე ვთქვათ ძალიან დამღალი პაციენტები არიან რითაც მათ მე ვხდი მადლობას ეს შემცირებულია წლების განმავლობაში როგორ არის სტატისტიკა კი წლების განმავლობაში შემცირებული გასაგებია და მადლობა პირველ რიგში ასეთი საინტერესო ინფორმაციებისთვის და ეთერის ბოლოს უკვე რომ შევაჯამოთ აი რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემდით ახლა ვინც მკურნალობს ვინც ჩვენ გვისმენს და როგორ მოიმოქმედონ და ამით შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი ეთერი პირველ რიგში ყველას მიმართავრო რა თქმა უნდა ჯანმრთელობა პირველ რიგში იმიტომ რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ფაქტიურად ყველა ადამიანში ეს რაღაც ნიშა გაჩნდა რომ ჯანმრთელობა უმნიშვნელოვანესია. ვინც მკურნალობს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ეს პაციენტი განიკურნება ტუბერკულოზის დაავადებულისგან. და კიდევ მოსახლეობა რასაც მივართავ, ნუ ექნებათ ეს რაღაცა სტერეოტიპული სტიგმა და ნამდვილად თუ ვისმეს რაიმე ჩივილი აქვს. მერწმუნეთ, ყველა მათი ინფორმაცია და ის და ანონიმურია და დაცულია. კვლევები უფასოა, შეუძლიათ ნებისმიერ დროს მოგმართონ, მოვიდნენ, დაიცვან თავიანთი თავი და დაგვიცვან ასევე ჩვენ. და ერთ სიტყვი კიდევ, ნამდვილად ყველას მიუმართავ, თუ გიდათ რომ განიკურნოთ და ჩაიტაროთ ტუბსაწინააღმდეგო პრეპარატები, მკურნალობის სრული კურსი ექიმის დანიშნულების მიხედვით, დროულად აღმოჩენილი და ადეკვატური ნამკურნალები ტუბერკულოზი განკურნებადია. ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა დიდი, რა თქმა უნდა, გადაჩენადია, განკურნებადია. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღევანდელ ჩვენს ეთერში ვსაუბრობდით ტუბერკულოზის შესახებ, ზოგადად რა არის, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, პრევენციის გზებზე, ამ და სხვა კითხვებს პასუხობდა ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალის ამბულატორიული დიაგნოსტიკის განყოფილების ხელმძღვანელი ფთიზიატრი და თერაპევტი ნინო მანველიშვილი. მადლობა ქალბატონო ნინო, დაგემშვიდობებით, კარგად ზადებოდეთ. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათ შეგხვდებით ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად. მანამდე კიდევ ერთხელ დავამატებ წლევადის სლოგანს, ასე თქვა დევიზი, რაც არის მეტი ინვესტიცია ტუბერკულოზის დასასრულებლად და სიცოცხლის გადასარჩენად. ჯანმრთელობას გისურვებთ, ნახვამდის.